ბათუმი ტურიზმისა და სასტუმრო აღჭურვილობის საერთაშორისო გამოფენას უმასპინძლებს. ღონისძიების მიზანი ტურისტული კომპანიების ერთ სივრცეში გაერთიანება, ასევე ინოვაციებისა და ახალი სერვისების შესახებ ინფორმაციის გაცვლა. გამოფენაში 80-მდე ადგილობრივი და საერთაშორისო ტურისტული კომპანია მიიღებს მონაწილეობას. ექსპო ბათუმი Travel 2022 13-დან 15 მაისის ჩათვლით ბათუმის პორტის სასახლეში გაიმართება. აქტიურად მიმდინარეობს რიგით მე-13 ტურიზმისა და სასტუმრო აღჭურვილობის საერთაშორისო გამოფენის სამზადისი. ბათუმი წელს რიგით მე-13 ტურიზმის გამოფენის მასპინძლობს. გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება 50 საგამოფენო სტენდი და გააერთიანებს ადგილობრივ და საერთაშორისო კომპანიებს. გელოდებით, დაესწრება თავისუფალია.